ეს ფესტივალი ჩვენ დავაანონსოთ უკვე არაერთხელ დღევანდელი განათლების მსვლელობისას, რომ ჩვენს ქვეყანაშიც იმართება ოღონდ ერთი განსხვავებით. ყველა წესისა და რეკომენდაციის დაცვით და სწორედ ამ ღონისძიების მსვლელობიდან გვერდება ახლა ჩვენი ჟურნალისტი ლანა ბლიაძე პირდაპირ ეთერში. लब से लहू मुलग गया लहू मुलग गया Namaste, მეგობრებო, დილამშვიდობისა. მე ქართული ბოლივუდიდან გერთობით პირდაპირ ეთერში ფაქტობრივად ჩვენ ახლა მზიურში ვართ და თქვენ დაანონსეთ და დიახ, ნამდვილად ასეა, სულ რამდენი დღეში უკვე დაიწყება ჰოლის ფესტივალი 28-დან 30 მარტის ჩათვლით და ეს გახლავთ იგივე ფერების ფესტივალი, რომელიც ინდოეთში იმართება, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ტრადიცია აქვს, ძალიან დიდი ისტორია აქვს ამ ფესტივალს, ასე რომ თუ როგორია ქართული ჰოლი და როგორ აღინიშნება ჩვენს ქვეყანაში, სწორედ ამაზე ვისაუბრებთ. მე მაქსიმალურად შევედი ფორმაში, ჩავიცი სარი, აი ასე გამოვიყურები ეს ნიშანიც, რომელიც თურმე გათხოვილ ქალბატონებს აქვთ ხოლმე და ამას ნიშნავს და სხვათაშორის ბოლოს პატარა სიურპრიზიც მაქვს თქვენთვის, რამდენად გამომივა არ ვიცი, მაგრამ მე ვეცდები. მინდა წარმოგიდგინოთ ახლა ქალბატონი ნინო კრავეიშვილი, რომელიც გახლავთ ინდური ცენტრის ლაქშვის დამფუძნებელი და სწორედ მას ვისაუბრებით ამ ფესტივალზე. მოგესალმებით ქალბატონი, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ხართ. მოდით ამ ფესტივალის შესახებ ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს. ძალიან ბევრი ლეგენდა არსებობს. მე რაც წავიკითხე დაახლოებით 5 იყო და იმის მიღმა კიდე იქნება დარწმუნებული ვარ. საიდან მოდის? პირველ რიგში მივესალმებით თქვენს მაყურებელს და უსურვებ ისეთივე ფერად ხალისიან დღეს, როგორც დილა გვაქვს. რაც შეეხება ფესტივალს, 2012 წელს აღვნიშნეთ პირველად და ყოველ წელს ვწმუნდები იმაში, რომ ეს არის დღესასწაული, რომელიც გულგრილს ნამდვილად არტოვებს არავის. ეს არის სახალხო ფესტივალი, მასში მონაწილეობას იღებს მიუხედავად სქესისა, რელიგიური მწამსისა, სოციალური ფენისა, განურჩევლად ყველა ადამიანი. არის ფერების დღესასწაული, ბევრი სახელწოდება აქვს, სიყვარულის დღესასწაული, თავისუფლების ფესტივალს, ბოროტებაზე გამარჯვების დღესასწაული. სიკეთის ბოროტებაზე გამარჯვების დღესასწაული და ძალიან პოპულარული დღესასწაულია, არა მარტო ინდოეთში, არამედ მის ფარგლებს გარეთაც და საქართველოში ძალიან ბევრი მოყვარული ყავს ამ ფესტივალს. ძალიან ბევრი ლეგენდა არსებობს წარმოშობას რაც შეეხება ამ ფესტივალის შესახებ. თუ არის დროის საშუალება, შემიძლია ძალიან მოკლედ, მაგალითად ერთ-ერთი ლეგენდის თანახმად, შივამ თავისი მესამე თვალის მეშვეობითო ფერფლად აქცია სიყვარულის ღმერთი კამა, დარჩა უსხეულოდ კამა და შემდეგ მისი მეუღლის და ასევე შივას მეუღლის პარვატის თხოვნით ის წელიწადში 3 თვის განმავლობაში უბრუნებს თავის სხეულს კამას და სწორედ ამ 3 თვეში, როდესაც სხეულს იბრუნებს კამა, ხდება გაფერადება, ხდება ესეთი აყვავება ყველაფრის და ამ დროს ბედნიერი ადამიანები გამოდიან ქუჩაში და აღნიშნავენ სიყვარულის დღესასწაულს. აი გაფერადება ვახსენეთ და მე ფერებს ვხედავ ახლა გოგონებო, თუ შეიძლება რომ ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელსაც. სიმბოლურად ახლა დღეს თქვენთვის მინდოდა. აქ 3 ფერი გვაქვს, მაგრამ ისე ზოგადად ბევრი ფერია. ეს ხდება ჰაერში აყრეთ, ეს ხდება ერთმანეთისთვის მილოცვი, ძალიან გრანდიოზული ფესტივალია, სიმბოლურად გოგოები მიულოცავენ ერთმანეთს. გამოდიან ქუჩაში თეთრით ჩაცმული ადამიანები და ულოცავენ ერთმანეთს ამ ფესტივალს. როგორც ეს ერთმანეთს აყრიან, მაგრამ ახლა ვინდობთ ერთმანეთს. ხო, ახლა ვინდობთ კამერასაც ერთმანეთს, რომ კი ბატონო, ყველაფერს თავისი დატვირთვა აქვს და ძალიან ბევრი სიმბოლო აქვს ამ ფესტივალს. მე მინდა ახლა შანტი მოვიწვიო ჩემთან, შანტი მოდი ჩემთან, რომელიც საუბრობს არაჩვეულებრივად. 3 წელია უკვე საქართველოსშია, იმიტომ რომ განათლების მიმართულებით ჩამოვიდა ჩვენთან, ანუ სამედიცინო უნივერსიტეტში სწავლობს. შანტი მოდი ჩვენთან, საუბრობს არაჩვეულებრივად. ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ ანუ ფერი ჰოლის დღესასწაული არ არის მხოლოდ ცეკვა სიმღერა და ფერები. ეს არის ძალიან გემრიელი და ასეთი მაცნუებელი, ტკბილეული და ჩვენ გვინდოდა რომ გაგმასპინძლდებოდით რამდენიმე მათგანით. დიანა დიანა და შანტი, მოდი მოგვიხსენით. ეს არის ინდურის კბილი, ეს აკელი გუჯია. ეს სპეციალურად ჰოლის დღესთვის ეს კოილას ინდურის ოჯახის ამდენ ეს სიგნით ეს არის კოკოში ქინილი, რადზე და ილი ეს აშრალი ქილი სუ აშო ეს რა არის? კოკოსის ლადუ, რომელიც სპეციალურად დღეს მომამზადეთ ფერად ფერებში. ჰოლისთან
რა ბევრი ასოცირდება და ამიტომ მომზადეთ ფერადები. გავსინჯა, რო დავასრულებთ აუცილებლად გავსინჯა. ძალიან მოკლედ ნინო უთხრათ ჩვენს მაყურებელს, ვისაც აინტერესებს, როდის იმართება, სად იმართება და ბოლოს უნდა წავიცეკოთ. კი ბატონო, ჰოლის დღესასწაულს წელს აღნიშნავთ 28-ში იწყება, თქვენ უკვე თქვით მე მგონი და ბოლო დღე არის 30, საერთოდ ზეიმი მეორე მესამე დღეს არის და 30-ში აღნიშნავთ მზიურის პარკში აქ და ვისაც სურვილი აქვს შეუძლია დაესწროს, იქნება კონცერტი ძალიან პატარა მასშტაბის და იქნება შემდეგ ფერების დღესასწაული, მილოცო, ფერადი ფოტოსესიები და რა ვიცი, რეცეპტი. ძალიან კარგი, ესე იგი მე ცოტა ადრე მოვედი მეგობრებო. აი 10-15 წუთში რაც მოვასწარი, უნდა შეგისროლოთ. ახლა რამდენად გავომივა, არ ვიცი, აბა. წავედი. बहता था छल छल रोमांस करेंगे आज नहीं मिस कोई चांस करेंगे के बीच में रोमांस करेंगे आज नहीं मिस कोई चांस करेंगे दुनिया की नजरों से नजर मिला के ऊपर में यार क्लोज डांस करेंगे भाग चढ़ाएंगे घर नहीं जाएंगे აი ესე ცეკვით ვასრულებ დღევანდელ გადაცემას. ლანას კარგად გამოვიდა, იმიტომ რომ უფრო მეტი დრო ქონდა მოსამზადებლად. მე ახლა პირდაპირ ეთერში ცხადია რომ პირველ რიგში არ გამომდის, ანუ ეგრე არ გამომდიო და შენ ცეკვა თუ კარგია. კი ბატონო. სიკეთეზე უნდა ვისაუბროთ, სწორედ ბოროტებაზე სიკეთის გამარჯვების სიმბოლოა უძველესი ინდური ფესტივალი ჰოლი, რომელსაც ასე ფერების ფესტივალს ეძახიან. ასე ფერადად ხვდებიან გაზაფხულს ინდოეთში და მოდით ჩვენს ვიზეიმოთ ბოლოს და ბოლოს მოსული გაზაფხული. ანსაბ ლაქსმისთან ერთად გვერდდება პირდაპირ ეთერში ჩვენი ჟურნალისტი ქეთევან ბუდაღაშვილი. ქეთევან დილამშვიდობისა. შენც ალბათ გამოწყობილი ხარ, ხო? და ვერც ცნობ. აბა ქეთევან, სად ხარ? დილამშვიდობისა. აი ესე განსხვავებულად, მხიარულად და ძალიან ლამაზად მოგესალმებით ანსამბლ ლაქსმისთან ერთად. მეც აი ასე პირველად მოვირგე სარი, ქალის უძველესი სამოსი და ასე ვუერთდები უძველეს ინდურ დღესასწაულს ჰოლის, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რომელიც არის გაზაფხულის მოსვლის, სიცოცხლის განახლების, ბოროტებაზე სიკეთის გამარჯვების, ბოროტების განდევნის ერთგვარი სიმბოლო. სხვადასხვა ამ დღესასწაულს ჰოლის, გაზაფხულის დღესასწაულს, ფერების დღესასწაულს და სიყვარულის დღესასწაულსაც უწოდებენ და მგონი ყველა ეს სიტყვა ზუსტად გამოხატავს რამდენად პოზიტიური, სახალისო, მხიარული და რაც მთავარია, საჭირო დღესასწაულია, მით უმეტეს დღეს, როდესაც კორონავირუსისგან და პანდემიისგან ზოგადად ასეთი გაუფერულებულია მსოფლიო. ჩვენთან ერთად ჩვენ გვმასპინძლობს ნინო კრავეიშვილი, ინდური კულტურის ცენტრ ლაქსმის დამფუძნებელი. დილამშვიდობისა, მადლობა ასეთი მასპინძლობისთვის და დღის ასე ლამაზად დაწყებისთვის. პირველ რიგში მოდით ჩვენს მაყურებელს ვუთხრათ ჰოლის შესახებ. საიდან, როდის და რატომ წარმოიშვა ეს დღესასწაული, რაც გვეუბნება უამრავი ლეგენდა. მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დიახ, გუშინ მქონდა სასვემთავარეობა და სასვემთავარეობის მეორე დღეს უკვე ინდოეთში აღინიშნება დღეს და ხვალ და შესაძლოა რამდენიმე დღით გაგრძელდეს. უკვე აღინიშნება ჰოლის დღესასწაული. ეს არის სახალხო ფესტივალი, ეს არის ძალიან ვიზუალურად ლამაზი სანახაობა და არა მარტო ვიზუალურად, შინაარსობრივად და ძალიან მრავალფეროვანია. ნახეთ მარტო რამდენი სახელწოდება აქვს გაზაფხულის, ჰოლის, ფერების, სიყვარულის, სიკეთის ბოროტებაზე გამარჯვების დღესასწაული.
და ძალიან გრანდიოზულად აღინიშნება არა მარტო ინდოეთში, სხვათა შორის ძალიან დიდია ინტერესი ამ დღესასწაულის მიმართ სხვა ქვეყნებშიც. ვახსენეთ რამდენიმე დასახელება და ყველა ამ დასახელების მიღმა უკან დგას გარკვეული ლეგენდა ამ დღესასწაულის წარმოშობასთან დაკავშირებით. ნუ თუ დროს არ წაგვართვით ყველაზე გავრცელებული ლეგენდა. მაგალითად სახელწოდება ჰოლი წარმოსდგება თურმე ლეგენდის თანახმად დემონ ჰოლიკას სახელისგან, რომელიც იყო ხელმწიფის და რომელიც ცეცხლში არ იწვოდა. მისი ძმა ხელმწიფე იყო ვიშნუს მიმდევარი, ის ერთადერთ ღმერთად ვიშნუს აღიარებდა და ჰოლიკამ გადაწყვიტა რომ გამოეცადა თავისი ძმის რწმენა და სთხოვა მასთან ერთად შესულიყო ცეცხლში. ძალიან მოკლედ რომ ვთქვათ, მოკლედ მოხდა საოცრება და ცეცხლში შესული ჰოლიკა დაიწვა, რომელიც არ უნდა დამწვარიყო და ვიშნუს მფარველობით აი ეს ხელმწიფე უნებელი გამოვიდა ცეცხლიდან. ამასთან დაკავშირებით რიტუალიც აქვს და პირველ დღეს ისინი ანთებენ კოცონს და წვავენ აი ამ ჰოლიკას ფიტულს. მხიარულება უკვე იწყება მეორე მესამე დღეს, როდესაც აი თეთრებს ჩაცმული ადამიანები გამოდიან ქუჩაში, აფერადებენ ერთმანეთს აღებავებით, შეღებილი წყლით, უწილადებენ ბედნიერებას, ფერებს, პოზიტივს. ყველაზე მეტად იცით რა მომეწონა, როდესაც ვიძიებდი ამ ფესტივალზე ინფორმაციას, რომ რაც უფრო მეტად გაფერადებულია, მოთხოვნულია საღებავი. ხო, და ეს პატარ-პატარა ბედნიერებები ალბათ ახდება. თუ აქვს ფერებს რაღაც სიმბოლური დატვირთვა, არის ისეთი ლეგენდა, ნუ ძალიან მოკლედ რო ვთქვათ, რომელიც უკავშირდება აი ესეთ ერთგვარ ყველანაირი ფერით მორთულ შარფს, ქართულად ალბათ სიტყვა შეესაბამება, რომელიც ღმერთმა კოცონში შესulis წინ აჩუქა აი ამ ხელმწიფეს და რომელიც სახეზე გადაფარების და სხეულზე გადაფარებით უნდა დაეცვა ცეცხლში დაწვისგან. სავარაუდოდ ამას უკავშირდება ის, რომ ადამიანები ერთმანეთს აყრიან აი ამ ფერად. მე თქვენს გოგოებს ვუსურვებ ახლა ბედნიერებას და პატარ-პატარა ფერებს აი ესე სახეზე წავუსვამ, ჩვენმა ოპერატორმა მინდა რომ დაინახოს. აი როგორი ლამაზია და ყველაზე მეტად რაც ამ ფესტივალში მომწონს ქალბატონო ნინო არის ის რომ არის თავისუფლების საერთო სახალხო დღესასწაული თავისუფალია სოციალური ნორმებისგან ხო? ნუ და ანუ ალბათ მე ვფიქრობ პოპულარობის ერთადერთი მიზეზით ინდოელ ახალგაზრდებში ის არის რომ ეს ფესტივალი სწორედ საჯარო თავისუფლებას აძლევს მათ რაც ეხლა ვიცით რომ მათ საკმაოდ მკაცრი მორალური თუ რელიგიური შეზღუდვები აქვს და ამის ფონზე აი ესეთი საჯარო თავისუფლება მათთვის იშვიათი ფუფუნება და ვფიქრობ ესეც არის ერთ-ერთი მიზეზია ესეთი ინტერესის. აი აღნიშნავს მიუხედავად სქესისა, ასაკისა, რელიგიური შეხედულებების, ფერის, ფენისა, არ აქვს მნიშვნელობა, ყველა ერთად გამოდის ქუჩაში და ერთმანეთს ლოცავს ამ დღესასწაულს. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ნინო, მე წარმატებებს გისურვებთ, მაყურებელს ვუთხრათ რომ ვისაც სურს რომ თავად გაფერადდეს და სხვა ადამიანებს გაუზიაროს ბედნიერება, აუცილებლად მობრძადით ხვალ მძივრის პარკში 4 საათზე გაუზიარეთ ყველას ბედნიერება და უსურვეთ საკუთარ თავსაც პატარ-პატარა ბედნიერებები. მადლობა ყურადღებისთვის და მე ახლა ისევ გიტოვებთ ინდურ ცეკვას. მადლობა. დიდი მადლობა კეთუნა ბუდაღაშვილს და მის სტუმარს და ყველას ვილოცავთ ამ დღესასწაულს, ვინც ზეიმობს, სიყვარულის დღესასწაული, ფერადი გაზაფხულის დღესასწაული, მოკლედ ყველაფერ კეთილთან არის ასოცირებული ეს დღე და ეხლა გადაცემას ცოტა უჩვეულოდ დავიწყებთ, მაგრამ ძალიან საინტერესოდ, ენერგიულად და ამ ყველაფრისთვის დაგვეხმარება ჩვენი მეგობარი, ჩვენი ჟურნალისტი მარიამ ჩიხლაძე, რომელიც ძალიან საინტერესო ადგილიდან ჩაგვერთვება და ნახოთ ეხლა რა ხდება მის თავს. მარიამ, დილამშვიდობისა. მოგესალმებით დილამშვიდობისა, ესე უჩვეულოდ დავიწყე გადაცემა, დღეს ეს უჩვეულოდ ჩართვა. არ გავთხოვილ ვარ, უბრალოდ ჰოლის დღესასწაულს აღნიშნავთ. ეს არის ინდური დღესასწაული, რომელიც სათავეს იღებს ძალიან დიდი ხლების წინ და სამი ლეგენდის თანახმად ამ დღესასწაულს უკვე აღნიშნავენ დიდი ხანია ძალიან და საქართველოს არ არის გამონაკლისი, ბევრი ქვეყანა შეუერთდა და საქართველოს რა თქმა უნდა დღეს ჩვენთან ერთად არის ქალბატონი ნინო კრავიშვილი, რომელიც მოგესალმებით ქალბატონი ნინო. მოგესალმებით. რომელიც არის ეს მაყურებელს ძალიან დიდი მადლობა რომ გვიმასპინძლეთ ასეთ ლამაზ ადგილას, ლამაზი ცეკვებით. მადლობა თქვენ. მოდი ვუთხრათ რა არის ჰოლი მაყურებელს? პირველ რიგში მივესალმებით თქვენს მაყურებელს და ასეთივე ხალისიან განწყობას უსურვებთ მთელი დღის განმავლობაში. დიახ, გუშინ დაიწყო ინდოეთში ჰოლის ფესტივალი.
დღესაც გრძელდება და დღეს ჩვენ რამდენიმე საათში უკვე მოვემზადებით ჩვენს მაყურებელთან და მეგობრებთან შესახვედრად. რაც შეეხება ჰოლის ფესტივალს, ეს არის ყველაზე ლამაზი, მე ვიტყოდი, ინდური დღესასწაული, რომელიც ძალიან პოპულარული არა მხოლოდ ინდოეთში, არამედ ინდოეთის გარეთაც. ეს არის როგორც ლამაზი ვიზუალური სანახაობა, ასევე შინაარსობრივადაც ძალიან ასე ვთქვათ მრავალფეროვანია, არის უძველესი დღესასწაული. ძალიან ბევრი ლეგენდები არის მის წარმოშობასთან დაკავშირებით. მაგალითად, ერთ-ერთი მათგანი უკავშირდება კრიშნას. ვიცით რომ კრიშნა იყო მუქი ფერის, ხოლო მისი მიჯნური რათა იყო თეთრი ფერის და ერთხელ როდესაც დედა შეშჩილაო კრიშნამ აი ამ უთანასწორობის შესახებ, დედა მურჩია მას რომ ფერადი საღებავები შეეყარა. ჩვენი მაყურებელი კადრში ხედავს ახლა რასაც აკეთებს ჩვენი მეგობრები, ჩვენი მასპინძლები, ძალიან ლამაზი პროცესია, მალე მე შემოვუერთდები. ეხლა სწორედ აქედან მოდის აი ეს გაფერადების ტრადიცია, რომელიც არ ვიცი, ძალიან აიტაცა ყველა ქვეყანამ და არა მარტო ინდოეთში, არამედ როგორც ვიცი, ქართველებს უკვე გვაქვს საშუალება შემოგიერთდნენ და ეს ლამაზი დღე, რომელიც ბედნიერებასთან, გაზაფხულის მოსვლასთან ასოცირდება, რა თქმა უნდა, შეგვიძლია უკვე თქვენთან ერთად ჩვენც აღვნიშნოთ ეს ლამაზი დღე, ხო? როგორც ვიცი, აი ბედნიერების, აი სიკეთის მიერ ბოროტების დამარცხების დღეა და გაზაფხულის მოსვლის. როდი შეგვიძლია თქვენთან ერთად აღვნიშნოთ? ყველაფერი გწოდნიათ ჰოლის შესახებ, ძალიან მიხარია. ეს დღეს 4 საათზე მზიურის პარკში ჩვენ უმასპინძლებთ ინდოელ მეგობრებს, ქართველ მეგობრებს, დაინტერესებულ ადამიანებს. იქნება პატარა საკონცერტო პროგრამა და შემდეგ ფერების ფესტივალი ჩაულებებთ, როგორც ხდება ხოლმე, აღვნიშნავთ ერთად. კიდევ ერთი კითხვა, განსაკუთრებული ატრიბუტიკა, რამე, რაც უშუალოდ უნდა იყოს აუცილებლად ჰოლის დღესასწაულზე. აი, ჰოლის ფესტივალი რატომღაც ასოცირდება ყველასთვის ფერებთან, მაგრამ კიდევ ერთი რგოლი არსებობს, ეს არის ინდური სამზარეულო, ეს არის ინდური ტკბილეული, რომელიც ყველა დღესასწაულზე, ინდურ დღესასწაულზე ერთ-ერთი აუცილებელი რგოლია, ასე ვთქვათ, და ეს არის რამდენიმე ტკბილეული, რომელიც ყველა ოჯახში მზადდება ამ დღეს. სამწუხაროდ ტკბილეულის გარეშე მომიწია დღეს, თუმცა 4 საათზე აუცილებლად შემოვუერთდები. ახლა ჩვენი გოგოები მეორე ცეკვასაც გვანახებენ, რომელსაც მეც ვისწავლი და სტუდიაში, როდესაც დაუბრუნდები, აუცილებლად ვასწავლი პოსტალიონის შემოქმედებით გუნდს. მანამდე კი მეც მინდა რომ გავფერადდე ცოტა, თუ შეიძლება. და უყუროთ რომ ჩვენ მეგობრების ცეკვას, რომელიც ძალიან ლამაზია. ძალიან ლამაზი სანახაობით დავიწყეთ დილა. ცეკვი დავიწყე. ძალიან დიდი მადლობა მარია. მადლობა მარია, ესეთ გაგვახალისა მოგვიძირი. მოვიკითხავ ჩვენს მეგობრებს და შენ დარჩი ისწავლე კარგად, ჩვენ გელოდებით და გვასწავლე, ხო? ასე დაამგვარად ნიშან რა წესია? და გებრიელია. მე ზოგ დიდია რა, ჩემ დიდი. प्रेम के सारे मंत्र रट के तेरी खोज में दर दर भट के खोल जरा दा पट घूंघट के सारा रा लोग बताएं जमुना तट के रूप है तेरा सबसे हट के जो देखे वो रास्ता बट के सारा रा ऐसे थी चंपनी और होली विरजमा तुझसे है रंग होली विरजमा तू